Tambakostan Brzoli საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ბათუმში კონფერენცია გამართა. Tambako საფრთხი განვითარებისთვის ლოზუნგით მოსწავლეები და სტუდენტები გაერთიანდნენ. ღონისძიების პარაგლებში მოსწავლეების და სტუდენტების მიერ შექმნილი ნახატები გამოიფინა. Ასევე უჩვენეს Tambakos თემატიკაზე შექმნილი ვიდეო რგოლებიც. Კონფერენციის პარალელურად აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის პარალელურად ცეჰეპატიტზე უფასო გამოკვლევაც მიმდინარეობს. ყურადღება მახვილდება ძირითადად თამბაქოს მავნეზე მოქმედების შესახებ, არასამთავრობო და სამთავრობო სექტორის თანამონაწილეობით მოსახლეობას კიდევ ერთხელ შევახსენებთ თამბაქოს მავნებლობის შესახებ, თავის დანებების ჩვევების დამკვიდრების შესახებ, ზოგადად ცხოვრების ჯანსაღი ხელშეწყობის შესახებ. თამბაქოს მოხმარება და თამბაქოს წარმოება უქმნის საფრთხეს როგორც თითოეული ინდივიდუმის, ანუ ადამიანის განვითარებას, ასევე ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას. უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველოში მამაკაცთა 75% არის მწევლი და საერთოდ მაღალი ციფრი არის მწევლების რაოდენობის საქართველოში სხვა ქვეყნებთან შედარებით და მიუხედავად იმისა, რომ ტარდება ბოლო წლებში ღონისძიებები, მიღებულია კანონები თამბაქოს მოხმარების აკრძალვასთან დაკავშირებით, მაინც მზარდი არის და რაც განსაკუთრებით შემაშფოთებელია, არის, რომ მზარდი არის თამბაქოს მოხმარება მოზარდებში.